ჯობია. თბილისი. რამაზ ქუთათელაძე თბილისიდან ითამაშებს მოაზროვნეების წინააღმდეგ. ბატონო გიგა მიქელთაძე. გისმენთ ბატონო წამყვანი. გალაქტიონის პოეზიასთან როგორ ხართ? ძალიან კარგად. მაშინ ყურადღება, შეკითხვა ალიო მირცხულავას შემოქმედებით. გადმოგვცემენ, რომ ალიო მირცხულავას ერთ სალიტერატურო საღამოზე უთქვამს. ბატონ ბესო, დილაში პასუხობთ? ალიო მირცხულავას უთქვამს. ლექსის ვეფხვი და გრიგალი მე ვარ და გალაქტიონიო. გალაქტიონს ეს ფრაზა არ მოეწონა და როდესაც ალიოს შეხვდა, უთქვამს. შესანიშნავია ძამიკო ალიო. მხოლოდ ერთი ასო უნდა შეცვალოო. და მართლაც მოსწრებულად გამოვიდა. ყურადღება შეკითხვა. ბატონო გიგა. წარმოიდგინეთ რომ ხართ გალაქტიონი და თქვენც შეცვალეთ ერთი ასო. დრო? ზუსტად სიტყვა გაიმეორე რა. ვეფხვი და გრიგალი მე ვარ და გალაქტიონიო. მე ვარ და გალაქტიონი. ვეფხვი და გრიგალი. წყნარად შედართ. ერთი ასო უნდა ლექსის შეცვალოთ, ხო, ამ ვეფხვი და გრიგალი მე ვარ და გალაქტიონი. ძამიკო, აბა დავამატოთ. მე ვარ შეიძლება მე ვარ გრიგალი, გორგალი, გორგალი. მე ვარ და გალაქტიონიდან უნდა იყოს რაღაცა რა. ამ ნაწილიდან. ვეფხვი და გრიგალს არ შეცვლიდა. ვეფხვი და გრიგალი. რა, ნამდვილად. შენ ხარ და გალაქტიონი. ლექსის ვეფხვი და გრიგოლი მე არ და გალაქტიონი. მე არ მე არ ვარ. ერთი ასოა, ერთი ასო უნდა შევცვალოთ. მე არ ორი ასო. არა, როგორ ერთი ასო უნდა შევცვალოთ. ერთი ასო. მე არ და და გალაქტიონი, მაშინ რა. არა, არ უნდა მოვაკლოთ, უნდა შევცვალოთ ერთი ასო. ა შევცვალოთ უნდა? შევცვალოთ, ხო? აი შევცვალოთ, აი გავაგრძელებ. კარგი. მე ხარ არ მე ხარ არ იქნება. არა, არა. ლექსის მე ვარ და გალაქტიონი. ვიღებ თავისთავად. ლექსის ვეფხვი და გრიგალი მე ვარ და გალაქტიონი. გალაქტიონი თქვა ხა იმან თუ ის თავის თავს გალაქტიონს ეძახს. დრო ამოიწურა ბატონო დავით. ვიღებ წუთს ბატონო. დამატებით წუთი წავიდა. და გრიგალი და გალაქტიონი. ლექსში ხო არ არის რამე შესაძლებელი? სექსის ვეფხვი და გრიგალი. აი გავიარეთ, გავიარეთ. კაი, კაი. ვერხვი და გრიგალი ხო არა, კაი არ იყო და გალაქტიონი, არა გალაქტიონი რა იქ რა უნდა ვერხვი და გრიგალი კარგია მშვენი, რატომაც არ ვერხვის ფოთლები არ არის გალაქტიონი? ლექსის ვერხვი და გრიგალი მეც ვარო? ანუ ვერხვივით არა გრიგალი არის გალაქტიონი და შენ ვერხვი ხარო. ლექსის ვერხვი და გრიგალია, კაცო, რას ლაპარაკობ? არა, ვერხვი თვითონ ვითომ შენ ხარ და ისე. ხო, ვერხვი ისაა და გრიგალი ისაა. გრიგალი არის თვითონ გალაქტიონი. რა, გავიარე შემდეგი. მე ვარ როგორ არა ვერხვი, ნუ გადა ლექსის ვერხვი. ალიო მირცხულავას ნამდვილი სახელი როგორია ალიო მირცხულავა? გრიგოლი ხო არ ერქვა? არა, არა. ა! მოიცა, ალიო, არა, არა, არა. არა, არა, სხვა, მე ვარ და გალაქტიონი. მე ვარ და არ, ახ, ბიჭო, რაღაცა ესეთია. არ გერა და ერთები. ან ორი ვარიანტი. დრო, ბატონო დავით, იღებ დამატებით წუთს. კი, რა თქმა უნდა. კიდე ავიღე. წავიდა მესამე წუთი. რა არ მინდა მაგ აქ რა მე რა რატო რა? ხო მიდი რა უკვე იფიქრე. ყველა სიტყვაზე იფიქრე და ლექსზე რა შეიძლება შეიცვალოს რომ გამოვიდეს სხვა. ვეფხვზე და ყველაზე თითო-თითოდ რა დროზე მიდი რა. ვეფხვი. მე ვარ და გალაქტიონის. ლექსის ვეფხვი და გრიგალი მე ვარ და გალაქტიონის. შეიძლება სუსტი ხარო რა. სუსტი ვარო მეო რა, გალაქტიონმა შეუცვალა შეიძლება. ბესო კი არ უნდა დაამატო ან მოაკლო. უნდა შეიცვალოს. შეიძლება ემატება და იცვალო. აი სხვა ვერსია რამე რა თქვით რაღაცა. სიხარ და გალაქტიონი? ა მეც ვარ, შეიძლება, კაია. ლექსის ვეფხვი და გრიგალი მეც ვარ და გალაქტიონი. ეგ კარგია, მაგრამ მეტი რა, ეხა მართლა სექსისტი ხო არ იქნება. ხო რა, არა. ერთი ასო იცვლება. აი იცვლება, კი არ ემატება, იცვლება. ხო. თუ იცვლება, მაშინ ვერხვი და გალაქტიონი. მე ვარ რა გალაქტიონი. რაღაცა ესეთია და. მე მგონი ყველაზე კარგი ვერხვი. ხო და გეტყვი მოგცემ შენ და რა. მე რა დათო ბესოს ვერსია. აუ ვერ ხვდები. დრო ამოიწურა ბატონო დავით. ბატონო დავით, ბაციკაც ვინ უპასუხებს? ალექსი ჯუგაშვილი. ალექსი ჯუგაშვილი, ბატონო ალექსი. დიახ. თქვენ ხართ ხო გალაქტიონი ამ გუნდში? არა, როგორ გეკადრება? ნუ ამ გუნდში კაპიტანმა დაგნიშნათ. იქნებით ეს ერთი წუთი იქნებით გალაქტიონი. კი ბატონო. მაშ შეცვალეთ ერთი ასო და გვითხარით გალაქტიონის ენა მოსწრებული მე მივემხრობი ლილუაშვილის ვერსიას, ერთ-ერთ ვერსიას. დიახ. და ვეფხვში. შევცვლი ფ-ს რ-თ და გამოვა ლექსის ვერ ხვიდა გრიგალი, მე ვარ და გალაქტიონი. ძალიან ენა მოსწრებული გამონათქვამია. დამეთანხმებით, ხო? მაგრამ რა ვიცი. დავიხოცეთ სიცილით მთელი დარბაზი. ყურადღება გუნდმა დახარჯა ორივე დაზოგილი წუთი, ახლა კი სწორი პასუხი. ხე ვარ და გალაქტიონი. მეხუთე სიტყვაში მე ასო ე გალაქტიონმა შეცვალა ასოთი ო. მოვარდა გალაქტიონი. ლექსის ვეფხვი და გრიგალი. მოვარდა გალაქტიონიო, უთხრა ტაბიძემ. ალიო მირცხულავას. ლექსის ვეფხვი და გრიგალი მოვარდა გალაქტიონი. რამაზ ქუთათელაძემ თბილისიდან ქულა მოუტანა ტელემაყურებელს, დაახარჯია ორი წუთი მოაზროვნეებს და წინ გაიყვანა ტელემაყურებლები 4-3. რამაზ ქუთათელაძე ჩაირიცხება 500 ლარი VTV ბანკის ბარათზე.